მოგესალმებით შემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო და ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ტარო წითელი და შავი ბრილიანტები. Და თქვენ უკვე იცით რა დროს ვშლი ხოლმე აი ამ დასტას. Როცა ვსაუბრობ რომანტიკულ ურთიერთობებზე, როცა ვსაუბრობ პირად ურთიერთობაზე, როცა ვსაუბრობ სიყვარულზე, როცა ვსაუბრობ ორ ადამიანზე, ორი ადამიანის ურთიერთობაზე. ვნახოთ, აბა შევხედოთ და დღეს გვექნება ჩვენ ასეთი თემა. დაოჯახების პერსპექტივა უახლოვეს პერიოდში და საერთოდ. ვნახოთ. დაოჯახების პერსპექტივა უახლოვეს პერიოდში და საერთოდ. Taro gaishleba tsiheli da shavi brilliantebis taro gaishleba skemis mikhedvit da shit videos bolonde visats ainteresebs es tema visats ainteresebs da ojakhebis tema ese igi 5 6 pozitsiat gaishleba taro 6 pozitsiat pirveli tkveni guneba ganqobileba ekhla rogor gznogt tavs თქვენი განწყობა, თქვენი განწყობა. მეორე. თქვენი სურვილი იყოთ ოჯახურ ურთიერთობაში. ნახოთ აბა, თქვენი სურვილი, რამდენად ძლიერია ეს სურვილი, რომ იყოთ ოჯახურ ურთიერთობაში. აი მე მაგალითად მყავს მეგობარი, გაუთხოვარი ქალბატონი, არის 3 წლის გეტყვით, ახლა 67 წლის, მაგრამ საერთოდ არ ეტყობა. Როცა ვეკითხები, რატომ არ დაოჯახდი? Და რას ვპასუხობთ იცით? Არასოდეს არ მინდოდა ოჯახი და არასოდეს არ მინდოდა ქმარი მყოლოდა. აი ესეთი პასუხი. Არიან ქალბატონები, რომელთაც არ უნდათ დაოჯახება. Ასევე მამაკაცებიც ბერდებიან, როგორც ბერბიჭები, აი ესე. მარტო ურჩევნიათ ყოფნა და სურვილისამებ, როცა უნდათ მაშინ გაივლიან ქალთან. უნდა და გაივლის, არ უნდა არ გაივლის. თორე ისე გვერდით რომ ყავდეთ მეორე ნახევარი არ უნდათ. მესამე რა გიშლით ხელს რომ იყოთ დაოჯახებული. მეოთხე როგორი ადამიანების გარემოცვაში იზრდებოდით? აბა ვნახოთ როგორი ადამიანების გარემოცვაში იზრდებოდით თქვენ. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მეხუთე ეხლა როგორი ადამიანების გარემოცვაში ხართ? Და მეექვსე, რა არის პრობლემა თქვენი მარტოობის, რომ არ ხართ დაოჯახებული? Რა არის პრობლემა? Აქ პრობლემები შეიძლება იყოს ბევრი. Შეიძლება თავს ვერ გრძნობდეთ ჯამთელად, ავადმყოფობა გიშლიდეთ ხელს. Შეიძლება გათვალული იყოს რაღაცა ჯადო იყოს გაკეთებული. Შეიძლება კარმულად იყოს ძალიან ისეთი დაბინძურებული ბიოველი. Მოკლედ, ბევრი ფაქტორია, რომელიც უშლის ხელს, როგორც წარმატებას, როგორც კარიერულად, ასევე პირად ცხოვრებაში. Პირველი, თქვენი გუნება განწყობა. თქვენი გუნება განწყობა. Აქ ასეთი სიტუაცია, რვიანის კვერთხები ტაროს ინფორმაციით და აგრეთვე სევდიანი, სევდანარევი განწყობა. Სევდანარევი განწყობა და აბა ვნახოთ შევხედოთ რა ხდება ამ სევდის მიღმა. Ну თქვენი საქმიანობა ამოდის. Ახლა ამ ეტაპზე თქვენ ფიქრობთ უფრო ფინანსებზე და ფიქრობთ თქვენს დაოჯახებაზე. Გაქვთ ფინანსები, გაქვთ კარგი სამსახური, მაგრამ არ გაქვთ ოჯახი. Ზოგადად არ გაქვთ ოჯახი, დიახ, არ გყავთ შვილები და არ გყავთ მეუღლე. Მოდით შევხედოთ მეორე. თქვენი სურვილი იყოთ ოჯახურ ურთიერთობაში. ნახოთ როგორია ეს სურვილი. თქვენი სურვილი იყოთ ოჯახურ ურთიერთობაში. Იყო თქვენ ცხოვრებაში ლაპარაკი თქვენს დაოჯახებაზე, მაგრამ უარი თქვით, ხო ესეა? უარი თქვით, ნუ რაღაცის გამო. მაშინ ვერ იყურებოდით წინ. Რომ შეიძლებოდა დაუშვათ აი ესეთი სიტუაცია დაგდგომოდათ, რომ სანატრელი გაგხდომოდათ თქვენ დაოჯახება, ხომ გესმით? Და თქვენ ასეთ პიროვნებას უთხარით უარი. აი მონეტების მეფე. Ეს არის შესანიშნავი მამაკაცი,
ოჯახის ბურჯი, შრომელი, შესანიშნავი მეუღლე, შესანიშნავი მამა, შესანიშნავი ბაბუა. Ზოგადად აი ეს მამაკაცი ესე ხასიათდება. მესამე, როგორი ადამიანების გარემოცვაში არა. Ერთი წამით. Ამერია ხო? Თქვენი სურვილი იყოთ ოჯახურ ურთიერთობაში, ამაზე უპასუხე ხელისა პასუხი რა გიშლით ხელს? აი, რა გიშლით ხელს? Რა გიშლით ხელს რომ იყოთ ოჯახურ ურთიერთობაში, ასე ვთქვა, დაოჯახებული დესტრუქციული ძალები. Რა არის ეს დესტრუქციული ძალები? Საიდან მოდის ეს დესტრუქციული ძალები? Ნახოთ, აბა გადავხედოთ ერთი მოკლედ თქვენ წარსულს. Თქვენი წარსული როგორ ჩანს? Თქვენი წარსული. Რაღაცა ცუდი მოგონებები გაქვთ თქვენ წარსულთან დაკავშირებით, ხო ესია? Იყოს ასე ამონო შეხვედრები, იყო რომანტიული ურთიერთობა და ვნახოთ რა გაგრძელება ჰქონდა ამ რომანტიულ ურთიერთობას. Ჩანს ქალბატონის საქმიანი, ქალბატონი, სერიოზული ქალბატონი მიღებული საზოგადოებაში, ქალბატონი, კი ბატონო, გამოჩნდა. Შემდეგ რა ჩანს? Შეყვარებული ქალბატონი, თქვენ იყავით შეყვარებული, ამავე დროს საქმიანი, სერიოზული, ჭკვიანი, მიღებული საზოგადოებაში, ხედავთ, როგორ იზრდება ინფორმაცია. Და შემდეგ როგორ მთავრდება ეს ყველაფერი? ხუთიანის ხმლებით, ანუ დაშორება. Როცა თქვენი ცხოვრებიდან გადის მამაკაცი. Იკრავს გუდანაბაც და მიდის. Რა მოხდა მერე? Ხდება. Არ ხართ თქვენ არც პირველი და არც ბოლო. Ამის გამო უნდა დარჩეთ მარტო. გრძელდება ცხოვრება. Და უნდა ეცადოთ ახლა, უნდა ეცადოთ, გახვიდეთ, გამოხვიდეთ, საზოგადოებაში გაერიოთ, იარეთ თეატრში. Კარგ საზოგადოებაში გაერიეთ. Და მონახავთ ვინმეს. მეოთხე. Როგორი ადამიანების გარემოცვაში იზრდებოდით? ხო, როგორი ადამიანების გარემოცვაში იზრდებოდით? ადამიანები. თითქოს მოსიყვარულე. თითქოს მოსიყვარულე და კარგი ადამიანები. აბა ვნახოთ. კი ბატონო. მამრობითი სქესის წარმომადგენელი, სავარაუდოდ მამა, თქვენზე იმედებს ამყარებდა. Ძალიან უყვარდით და ძალიან უყვარხართ ახლაც. Აბა ნახოთ, შევხედოთ. Მამაკაცის ავადმყოფობა გამოჩნდა, ნახეთ. თქვენი ოჯახის წევრი მამაკაცის ავადმყოფობა. Კარგით, ამას აღარ ჩავუღმავდები, იმიტომ რომ რაღაცა ინფორმაცია გამოჩნდა აქ. Შემდეგ, მეხუთე. Ეხლა როგორი ადამიანების გარემოცვაში ხართ? Ეხლა ამ ეტაპზე. Ეხლა ამ ეტაპზე მინდა გითხრათ, რომ ყველას თავისი გაჭირვება აქვს, ყველა თავის საქმეშია. Უფრო საქმიანი დამოკიდებულება. Ადამიანებს თქვენთან აქვთ უფრო საქმიან მეგობრული დამოკიდებულება. თანამშრომლური, სერიოზული. Მეექვსე. Რა არის პრობლემა თქვენი მარტოობის? Ანუ დღეს რო ხართ დასაოჯახებელი, რა არის ამისი პრობლემა? Თქვენი სუფთასული. Აი ადამიანი რომ დაიბადება ქალწული, ხო, და აი ეს სული რომ მიყვება შუა ასაკშიც, მერე ასაკოვან ასაკშიც, ხანდაზმულობის ასაკში და აი ასე. თქვენი მყოფებით აი ესეთი ქალბატონი. ქალწულებრივი ხასიათის და გაწულობრივი ბუნების ადამიანი, რომელიც ადვილად ვერ ეგუება საწინააღმდეგოს ქეს. Ძალიან, აი, იცით რა, ზოდიაქოში ასეთი არის ქალწული. ზოდიაქოს. შემთხვევით სექტემბერში ხომ არ ხართ დაბადებული? Აი, აქ ისეთი ქალბატონი ამოდის. Მე მგონი ხვდებით, რომ ძალიან ისეთი სპეციფიკური ინფორმაცია, ეს არ ეხება ყველა ქალბატონს. Აქ ამოდის ქალბატონი და ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. დაოჯახების პერსპექტივა უახლოვეს პერიოდში და საერთოდ. Კარგით, ახლა შევეკითხოთ მოდით ამ ქალბატონის დაოჯახების პერსპექტივაზე უახლოვეს პერიოდში და საერთოდ. აქ კი დამჭირდება სალვადორ დალის ტარო.
Da, ოჯახების პერსპექტივა უახლოეს პერიოდში და საერთოდ ვინც მიყურებთ ახლა ქალბატონებო. ვინც ელოდებით იმ ბედნიერ დღეს, როცა გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში. ასე ვთქვათ, რაინზე ამხედრებული უფლისწული და მოვა თქვენთან ხელისათხოვნელად. Თუ ცხენზე, ой, მე ცხენზე ამხედრებული რაინდი ვთქვი, ხო? ცხენზე ამხედრებული თუ რაინზე ამხედრებული ვთქვი? ცხენზე ამხედრებული რაინდი, ხო? Ისა რა ქვია და ხო თქვენ ელოდებით აი ასეთ სიტუაციას. Ვნახოთ აბა, რამდენად ახლოს არის ეს სიტუაცია. Დაოჯახების პერსპექტივა უახლოეს პერიოდში და საერთოდ. Ვნახოთ ჯერ განვიხილოთ უახლოესი პერიოდი. Თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. Აქ არის ურთიერთობაზე ფიქრი, ურთიერთობაზე ლაპარაკი, ნახეთ. შეყვარებულების არკანი ამოვიდა და ამაზე დარდი. Არის თქვენ ცხოვრებაში ვიღაცა, ვიღაცით ხართ დაინტერესებული. ვიღაცისკენ მიდის თქვენი ფიქრები, თქვენი ოცნებები და დარდში ხართ ამასთან დაკავშირებით. ვნახოთ რამდენად არის პერსპექტივა ამ ურთიერთობის გასერიოზულების. ვნახოთ შევხედოთ. Თუმცა მოიგინოთ არის. ღვთისშეძენა დიდია. სამყარო მხარს გიჭერთ და ნარჩენი თქვენზეა უკვე დამოკიდებული. ყველაფერს სამყარო ვერ იზავს. ყველაფერში ვერ დაგეხმარებათ სამყარო თუ თქვენს არ გაანძრიეთ ხელი და თუ არ მოინდომეთ. მარტო ფიქრი და ვიშვიში ამ საქმეს არ უშველის. უნდა იაქტიუროთ, მეტი სიყვარული, მეტი პოზიტივი. შანსი არ უნდა გაუშვათ ხელიდან. ქალისთვის აუცილებელია ოჯახი, შვილები, მეუღლე. Და ნახოთ, ესე იგი, დაოჯახების პერსპექტივა უახლოეს პერიოდში და საერთოდ თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. ესე იგი, დარო იშლება მათთვის, ქალბატონებისთვის, ვინც არის დასაოჯახებელი, ვინც ელოდებით დაოჯახებას. საყვარელი მამაკაცის გამოჩენას თქვენ ცხოვრებაში. Ანდა შეიძლება იყოს ასეთი მამაკაცი, მაგრამ ურთიერთობა გასასერიოზულებელია, ასე ვთქვათ. დაოჯახება სჭირდება ასეთ ურთიერთობას, ხო ესეა? ვნახოთ აბა, დაოჯახების პერსპექტივა საერთოდ. ბატონო, ისე ვიგივი ამოვიდა. ოთხიანის კვერთხები თქვენთვის, ვინც მიყურებთ. ღვთისშეწევნა დიდი, სამყაროდან თანადგომა დიდი. აქ ჩანს ოთხიანის კვერთხები. ოჯახური მხიარულება, მიზნის მიღწევა, ჩანაფიქრის მიღწევა, რაც თქვენ გულით გსურთ. ამ ეტაპზე კი აი რის გამოც მიყურებთ, რამაც დაგაინტერესათ ეს ვიდეო და ვსაუბრობთ დაოჯახების პერსპექტივაზე, აი იმისი პასუხია ეს. დაოჯახება. დაოჯახების სურვილის განხორციელება. შეგიძლიათ ეს გადაუღოთ ამას სურათი, ფოტო და შეინახოთ. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. თქვენი მყოფებოდით ტაროს არხზე. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერეთ, რომ არ გამოგხედეთ აი ესეთი თემატური გაშლები. ხო, დალაიქეთ ვიდეო, თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში თქვენთვის, რომ იმუშაოს აი ასეთმა პროგრამებმა, რომელიც ყოველ გაშლაზე, ყოველი გაშლის მერე გაჩვენებთ ხოლმე. თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია ტაროსთვის. მადლიერება, ანუ მადლიერება ტაროსთვის. თითოეული თქვენი ლაიქი აუცილებელია ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ, რომ გქონდეს ხალისი, რომ გაგიშალოთ ყოველ დღე ესეთი საჯაროდ ესე თემატური გაშლები და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. შეგიძლიათ დალაიქოთ ვიდეო და შეგიძლიათ ფინანსურადაც გაიღოთ. Ეს სურვილისამებ. ანგარიშის ნომერი მითითებულია ვიდეოს ქვემოთ. ეს წაადგება ჩვენი არხის წარმატებას. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. მიმეორებ 599577343. დამირეკეთ ამ მესიჯით, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გამშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით.
თქვენ იქნებით გაგრძელებული ანუ შეიარაღებული ამ ინფორმაციით. Როგორ უნდა მოიქცეთ? ვისთან როგორ უნდა მოიქცეთ? Ურთიერთობაში შეხვიდეთ თუ არა? Გახვიდეთ თუ ურთიერთობიდან გახვიდეთ თუ არა? Კიდევ გააგრძელოთ თუ არა ფიქრი იმ კონკრეტულ პიროვნებაზე თუ არა? Რა მოგიტანოთ ამ პიროვნებამ თქვენ? Აი ასეთი რაღაცები. Minda gisurot, jamtelova, bednireba, kargat opna, da, hutishe zemna konodet. Momoval shekhvetande.